საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება ხვალ მცხეთაში ქართული ოცნების არქივის მიმდინარეობას დააკვირდება. კონკრეტულად რას გაუწევენ ისინი მონიტორინგს ჩვენ შეკითხვებს თალბოტ ნინო ლომჯარია უპასუხებს ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნებისთვის აღმასრულებელი დირექტორი თალბოტ ნინო პირდაპირ ეთერში ხარ დისმენთ რას გაუწევთ კონკრეტულად მონიტორინგს ხვალინდელ არქივაზე მოგესალმებით, სამართლიანი არჩევნები უკვე უკანასკნელ რამოდენიმე თვის განმავლობაში წინა საარჩევნო გარემოს მონიტორინგის ფარგლებში აკვირდება ყველა პოლიტიკური პარტიის მიერ განხორციელებულ და ორგანიზებულ წინა საარჩევნო შეხვედრებს და ხვალინდელ აქციასა ჩვენ დავაკვირდებით სწორედ მონიტორინგის ფარგლებში. ჩვენი წარმომადგენლები აქციას დააკვირდებია როგორც ადგილზე, მცხეთაში, ასევე ჩვენ ყავს ყველა საარჩევნო ოლქში დამკვირვებელი და შესაბამისად თუკი მოსახლეობას სურვილი ექნება, რომ აქცია შეუერთნეს სხვადასხვა ქალაქებიდან თუ თემებიდან, ეს იქნება დუშეთი, თიანეთი თუ სხვა ადგილები, ასევე ჩვენ გაუწევთ მონიტორინგს მათი გადაადგილების პროცესს, ხომ არ ექნებათ რაიმე შეფერხებები ტრანსპორტირებასთან დაკავშირებით. ჩვენი დაკვირვების მთავარი, ესე ვთქვათ, ფოკუსი იქნება ის, რომ ერთის მხრივ არ დაირღვეს როგორც აქციის მონაწილეთა მხრიდან კანონმდებლობის მოთხოვნები, ხოლო მეორეს მხრივ ყურადღებას მივაქცევთ, ხომ არ აქვს უკანონო ჩარევას ადგილი აქციის თავისუფალი მიმდინარეობის პროცესში სამართალდამცავი ორგანოების თუ თვითმმართველობის მხრიდან. რამდენი მონიტორი ყავს? რამდენი მონიტორი იმუშავებს ხვალინდელ არქივაზე? ხვალინდელი აქციისთვის სავარაუდოდ 15-მდე დამკვირვებელი დააკვირდება მიმდინარეობას მცხეთა მთიანეთის მხარეში. და როდის იქნება ანგარიში? მცხეთაში. შედეგი როდის იქნება? ჩვენ დამკვირვებლებს დავამატებდი, რომ ჩვენს დამკვირვებლებს ეცნობათ სპეციალური ფორმები და ეკეთებათ სამართლიანი არჩევნების დამკვირვებლების წარმომადგენლობის დამადასტურებელი საბუთი, ხოლო აღნიშნული ანგარიშს ჩვენ გამოვცემთ ყოველთვიურად. შესაბამისად ივლისის შუა რიცხვებში ჩვენ გამოვცემთ უკვე მესამე შუალედურ ანგარიშს, სადაც უკვე მოცემული იქნება ივნისის თვეში მიმდინარე პროცესების მონიტორინგის შედეგები. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ჩვენ შეკითხვებს ნინო ლომჯარია პასუხობდა.